მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა სათქმელი. მე ჟურნალისტი ირინა ყურუა ვარ. ჩემი სოლიდარობა გიორგი გაბუნიას, ჟურნალისტს, ჩემს კოლეგას, რომელიც მხოლოდ იმის გამოიდევნება, რომ მისი მონოლოგი ადრესატს არ მოეწონა. არავის უნდა ჰქონდეს უფლება ჟურნალისტის სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნას. ქვეყანაში ნებისმიერი ადამიანის თითოეული მოქალაქის უფლება უნდა იყოს დაცული ისე, რომ არავინ ელოდეს დაქირავებული მკვლელის ტყვიას, არავის ეშინოდეს ფიზიკური ანგარიშწორების ან ოჯახის წევრებზე თავდასხმის, შანტაჟის, მუქარის. ეს საფრთხეები კი მხოლოდ თეორიული სულაც არ არის. ამაში გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა. რა ვიცით ამ საქმის შესახებ? ვიცით ის, რომ უკრაინის სპეცსამსახურების მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტულმა ცენტრმა რუსეთის ფედერაციის მოქალაქე ვასამბეკ ბოკოვი დააკავა. დაკავება განხორციელდა შეკვეთით განზრახ მკვლელობის მომზადების ფაქტზე დაწყებული სისხლის სამართლის საქმის გამოძიების ფარგლებში, თუმცა მას ყალბი დოკუმენტის შეძენა, შენახვისა და გამოყენებისთვის ედავებიან. ამ ეტაპზე ასეა. ვის ინტერესში შედის გიორგი გაბუნიას მკვლელობა? მთავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას განცხადებით, მკვლელობა ჩეჩნეთის ლიდერმა რამზან კადიროვმა დაუკვეთა. რამდენიმე თვეა ტელევიზიის ერთ-ერთი მთავარი სახე და ჩემი მოადგილე ამავდროულად არის სასიკვდილო საფრთხის ქვეშ ამ დროისთვის სამყაროს ნომერ პირველი ტერორისტის, ვლადიმერ პუტინის მთავარი ტერორისტული დასაყრდენის კადიროვის შეკვეთით, თქვა გვარამიამ საგანგებო ბრიფინგზე. ის, რომ გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობა რუსეთიდან, კონკრეტულად პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინისგან მოდის, ეჭვი არ ეპარებათ ოპოზიციაში. უსაფრთხოების ექსპერტებიც ამბობენ, რომ კადიროვი არის რუსეთის ვერტიკალის წარმომადგენელი და პუტინის ინტერესების გამტარებელი. რას შეიძლება უკავშირდებოდეს ჟურნალისტის მკვლელობის მცდელობა? გიორგი გაბუნიამ გასულ წელს პირდაპირ ეთერში რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს აგინა და არაეთიკურად მოიხსენია მისი გარდაცვლილი მშობლებიც. მაშინ რუსთავიორის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ თქვა, რომ არხი კატეგორიულად არ იზიარებს გამოხატვის მსგავს ფორმას, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა პოზიციას ეთანხმებოდნენ. ჟურნალისტის მონოლოგი დაგმეს ხელისუფლებაში და ქვეყნის წინააღმდეგ ომად შეაფასეს. მიმართეს საერთაშორისო ორგანიზაციებს და გაბუნიას ქცევის შეფასებას თხოვეს. პრეზიდენტმა კი თქვა, რომ მომხდარი ახალი ომის პროვოცირებას ემსახურება. ვლადიმერ პუტინმაც გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ასეთი ადამიანების წინააღმდეგ საქმის აღძვრა დიდი პატივია. ოკუპანტი ქვეყნის დუმის დეპუტატები კი გაბუნიას დასჯას და მის რუსეთში ექსტრადირებას ითხოვდნენ. რა თქვა ამჯერად სალომე ზურაბიშვილმა? ის, რომ პრეზიდენტია და არ აქვს უფლება სხვა ქვეყანა დაადანაშაულოს. ჩვენ ამ განცხადებას ცოტა მოგვიანებით მოვისმენთ, ასევე გაგაცნობთ, რა თქვეს დღეს უმრავლესობის წევრებმა, როგორი პოზიცია აქვს პრემიერ-მინისტრს და რას ფიქრობენ ოპოზიციაში. ახლა კი შორენა ლორთქიფანიძე უნდა ჩავთოთ პირდაპირ ეთერში, იგი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და გამგეობის წევრია. მასთან ჩვენ ვისაუბრებთ, რამდენად არის დაცული დღეს არა მხოლოდ ჟურნალისტის სიცოცხლე. როგორ შემოდიან ქვეყანაში დაქირავებული მკვლელები და როგორი უნდა იყოს ხელისუფლების რეაქცია, როდესაც უცხო ქვეყნის წარმომადგენლები საქართველოს მოქალაქის მკვლელობას გეგმავენ. დღეს ჩვენი სტუმრები ასევე იქნებიან თინა ხიდაშელი, არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო იდეის თავმჯდომარე, მარიკა პანაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის წარმომადგენელი და მამუკა ანდღულაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამების მენეჯერი. შეთავაზების მიუხედავად გადაცემაში არ მონაწილეობენ მმართველი გუნდის წევრები, მათგან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. და მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, შორენა ლორთქიფანიძე, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და გამგეობის წევრი, უპასუხებს ახლა ჩვენ შეკითხვებს. საღამო მშვიდობისა, ქალბატონო შორენა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენი მოწვევისთვის. საღამო მშვიდობისა. ქალბატონო შორენა, გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობის საქმე რაზე მეტყველებს? დაქირავებული მკვლელი შემოვიდა საქართველოში და რომ არა უკრაინის სპეცსამსახურების ინფორმაცია, არ ვიცით როგორ განვითარდებოდა მოვლენები, რა მოხდებოდა. რამდენად არის დღეს საზღვრები და საქართველოს მოქალაქის უსაფრთხოება დაცული, რა გვაჩვენა ამ შემთხვევამ? დიახ. გვაჩვენა ამ შემთხვევამ ის, რომ ძალიან მოწყვლადია საქართველო. თუმცა დღევანდელი საერთაშორისო ურთიერთობების გათვალისწინებით ყველა მთელი მსოფლიო მოწყვლადია დღეს. გვაჩვენა ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია
რაღაცნაირად აი ამ ყველაფერს წინ დაუდგე, შესაბამისი ზომები, შესაბამისი ინფრასტრუქტურა, უსაფრთხოების მიმართულებით გამართული გქონდეს. გვაჩვენა ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მეზობლებთან თანამშრომლობა, პარტნიორებთან თანამშრომლობა, იმიტომ რომ ამ თანამშრომლობის და ინფორმაციის გაცვლის გარეშე შეუძლებელია დღეს დანაშაული, საერთაშორისო ტრანსნაციონალური დანაშაულის აღკვეთა. ასე რომ ნამდვილად არ არის საკმაოდ რთული სიტუაცია. რთულია, იმიტომ რომ აი ეს ამგვარი ვითარება და ეს შემთხვევები გვაგრძნობინებს, რამდენად დაუცველი შეიძლება ვიყოთ ადამიანები. და ეს არის რასთან გვაქვს საქმე, ის რომ ტერორიზმი, როგორც ასეთი, ტრანსნაციონალური დანაშაული, ეს არის ჩვეულებრივი რამ, ეს რაღაც აბსტრაქტული კი არ არის, ეს შეიძლება ნებისმიერი ჩვენთაგანის ცხოვრებაში რაღაც მომენტში გაჩნდეს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ და რანაირად და რა ზომებს უპირისპირებს ჩვენი სახელმწიფო აი ამ შესაძლებლობებს. ასე რომ ამაზე გკითხავთ ნამდვილად დაუცველები ვართ, დიახ. აი ტერორიზმის საფრთხე-რაზეც თქვენც ახლა ბრძანებდით, კვლავ მაღალია ასეთი განცხადებები მოვისმინეთ, ასეთი შეფასებები ოპოზიციის მხრიდან. რას გვეტყვით თქვენ, როგორც ექსპერტი, თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხების მიმართულებით, თქვენ გარკვეულწილად ახლა ისაუბრეთ ამაზე, მაგრამ აი ეს ინტერნაციონალური დანაშაული და ტერორიზმი, ასეთი დაუცველობის განცდა დღეს სახელმწიფოში რა უნდა გაკეთდეს, რომ არ იყოს ეს განცდა და რა კეთდება, აი რატომ არის დღეს დაუცველობის შეგრძნება, რატომ აქვს საქართველოს მოქალაქეს? იცით რა, იმის გამო რაც ხდება ჩვენს გარშემო, ესე იგი საქართველოს ახლა წარმოიდგინეთ რა გარემოში ვცხოვრობთ, ხო, ვინ არის ჩვენი მეზობელი, რა ხდება სულ ახლოს ახლო აღმოსავლეთში, ხო, ახლო აღმოსავლეთს რამდენიმე წლის წინ საქართველოდანაც აი სირიის კონფლიქტში გადადიოდნენ, ასე რომ ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეები და მონაწილეობას იღებდნენ. ყავს მეზობელი, რომელსაც აი ხა დღეს სწორედ დღეს გამოქვეყნდა გერმანიის პროკურატურის განცხადება იმის შესახებ, რომ ფაქტიურად სახელმწიფოს მიერ შეკვეთილ მკვლელობად ჩათვალა გერმანიის პროკურატურამ საქართველოს მოქალაქეს მკვლელობა ბერლინში შარშანს ზუსტად ამ დროს დაახლოებით, ხო? აი ხა ეს ფაქტები ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ დიახ, ძალიან მაღალია ეს დაუცველობის განცდა შეიძლება გქონდეს, მაგრამ მეორეს მხრივ ხა რასაც ხედავთ, საბედნიეროდ აღიკვეთა ეს, ხო? რაღაც ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე ვიცით, რომ რაღაცა შესაბამისი სამსახურების მუშაობამ, უკრაინის შესაბამის სამსახურებთან თანამშრომლობამ რაღაცა ყველაზე გაიყვანა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული დეპარტამენტი. ეს ამჯერად აღიკვეთა, მაგრამ შემდეგ რა ხდება, ხო? რა შეიძლება ეს განმეორდეს თუ არა. ერთ-ერთი მეთოდი, საერთოდ თქვენ შეიძლება გქონდეთ კიდეც ეს კითხვა, ხო, რატო ხდება ეს ყველაფერი, რა შეიძლება ემსახურებოდეს? კი ბატონო, დიახ, აი მიზანი აქ იყო დაშინება, აი შორს ავართ იმაზრისგან, რომ ერთი კონკრეტული ჟურნალისტისადმი ანგარიშწორება იყო ეს. აი შეიძლება თუ არა განვიხილოთ ეს სახელმწიფოს მისამართი ჩადენილი აქტი და მისი სუვერენიტეტის ხელყოფა. შეიძლება ესეც განვიხილოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ აი თქვათ რუსეთის ქმედებებს დავაკვირდებით, თუმცა ამ შემთხვევაში რაღაცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პირდაპირ ამ ყველაფერს არ გვეუბნება, ხო? გვეუბნება, რომ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ის თავს იკავებს რაიმე კონკრეტული რაღაცა ინფორმაცია მიაწოდოს საზოგადოებას, მაგრამ ჩვენ გარკვეული ვარაუდები გვაქვს, ხო? იმიტომ რომ ეს ვარაუდები ბუნებრივია, წარსულ მოვლენებს უკავშირდება და ზოგადად იმ დაძაბულობას, რაც საქართველოს და რუსეთის შორის ურთიერთობებში არსებობს და იმის ცოდნას, ასევე როგორ იქცევა რუსეთი, ხო? ეს კრიპალების საქმე ავიღოთ შუაგულ ბრიტანეთში, რაღაც 2 წლის წინ ქიმიური შეტევა განხორციელდა ფაქტიურად. შარშანდელი ბერლინში კვლელობა საქართველოს მოქალაქეს და კიდე არაერთ ლიტვინენკოს მოწამვლა გვახსოვს, ხო? ეს ყველაფერი დიახ და არაერთი ჟურნალისტი, რომელსაც იშორებს მაგალითად რუსეთი, ხო? და ისინი ხშირად გაქცეულები არიან ხოლმე თავისი ქვეყნიდან.
ასე, მაგრამ რას ემსახურება ეს ყველაფერი? პირველ რიგში ეს ემსახურება იმას, რომ აი ეს დაძაბულობა და შიში წარმოიქმნას. პრინციპში ემსახურება აქ ამ ყველაფერში რაღაც დიდი ლოგიკური ჯაჭვი არ არის, ხო? აი რა არის? აი ჩვენ დღეს ბევრს ვლაპარაკობთ პროპაგანდაზე, აი მცრუ ინფორმაციის გავრცელებაზე, დისინფორმაციაზე, ხო, დეზინფორმაციაზე. აი ამ არსენალის, ამ პოლიტიკური ინსტრუმენტების არსენალის ნაწილია პოლიტიკური შეკვეთილი მკვლელობები, რომელიც ასევე ემსახურება იმას, რომ საზოგადოებაში დანერგოს უნდობლობა, გააჩინოს ეს უნდობლობა და ნიჰილისტური დამოკიდებულება შენი ქვეყნის შესაბამისი სამსახურების მიერ. და საერთოდაც კიდე არ დაგვავიწყდეს, რომ კორონავირუსის პერიოდი გვაქვს და კიდე არჩევნები გველოდება, ხო? ეს ძალიან ბევრი ფაქტორია, რაც არის იმასთან დაკავშირებული, რომ რა უნდა ვიცოთ, ჩვენ რისთვის უნდა ვიყოთ მზად, იმისთვის, რომ პრინციპში არ დაუშვათ, რომ აი ამ ტიპის მოვლენებმა რაღაცნაირად კიდე მეტად შეუწყოს ხელი საზოგადოებაში რაღაც განხეთქილების და უნდობლობის გაჩენას. ძნელია რასაკვირველია, იმიტომ რომ გვაქვს ბევრი კითხვა და დაუცველობა. სწორედ ამ კონტექსტიდან მინდა გკითხოთ, აი ხელისუფლების უმაღლესი პირების პოზიცია, როცა გვეუბნებიან, რომ უნდა დაველოდოთ გამოძიების დასრულებას, რომ არ უნდა დავადანაშაულოთ რუსეთი, ღია მსჯელობით არ უნდა დავაზარალოთ გამოძიების ინტერესები. აი, რამდენად სწორია ახლა ეს, რა მესიჯი უნდა მიიტანოს ხელისუფლებამ ახლა მოსახლეობასთან? ну რასაკვირველია ხა ხელისუფლება თავის მხრივ დაინტერესებულია იმაში და ამაში არაფერი გასაკვირველი არ არის რომ ის ამშვიდებს ხელისუფლებას და ასევე ცდილობს რომ თქვა რაღაცა თავისი ძლიერი მხარე დაანახოს და ის რომ აი აღკვეთა ეს ხო ანუ ეს არ არის გასაკვირველი რომ ხელისუფლება ესე იქცევა აბსოლუტურად არ არის გასაკვირი და ესეც უნდა იყოს რომ ჩვენ ღირად უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე იმიტომ რომ ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის უსაფრთხოებისთვის სასიცოცხლო თემაზე ვლაპარაკობთ რომ არ დაუშვათ ის რომ რაღაცა ესეთი რაღაც შეკვეთილი მკვლელობების რისკები არსებობდეს საქართველოში, ხო? იმიტომ რომ ეს წარმოუდგენელია რაღაცნაირად თითქოს ჩვენ გამოვედით ამ პერიოდიდან, ხო? ეს 90-იანი წლები და შემდეგ და მორჩა ეს დრო, ხო? აი ამის შიში არ უნდა გაჩნდეს ქვეყანაში. ამიტომ თავისუფლად უნდა ვიმსჯელოთ, ეს კითხვები უნდა დავსვათ. ეს არის უბრალოდ მსჯელობა საზოგადოებაში და ჩვენ არავის არ ვადანაშაულებთ, ჩვენ გამოვთქვამთ ძალიან საფუძვლიან ვარაუდებს იმასთან დაკავშირებით რა და როგორი იყო ყველაფერი. ფაქტია, რომ დამნაშავე, ასე რომ ვთქვათ, თუ შეიძლება უწოდოთ, ეჭვმიტანილი არის დაკავებული, თუ ბრალდებული არის დაკავებული, ხო? ასე რომ გასაგებია, ყველას პოზიცია არის გასაკეთებული. რა არის გასაკვირი იმაში, რომ არსებობს კითხვები, არსებობს მოსაზრება იმის შესახებ, რომ რაღაც აღიკვეთა ეს დანაშაული და მთავარი არის, რომ ჩვენ არ უნდა დავუშვათ ის, რომ რაღაცა მოდუნდეს შესაბამისი უწყებები, მათი ეფექტურობა შესუსტეს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ასევე არ უნდა დავუშვათ ის, რომ პრინციპში ამ საგარეო რაღაცა ტრებსაც დაინტერესებულ აქტორებს იმაში, რომ საქართველოში იყოს არეულობა, აი ესეთი ნიჰილიზმი, უნდობლობა, შიში. აი ესეც მე მგონი არ არის კარგი, რომ ეს დაუშვათ და ამის გაღრმავებასაც შეუწყოთ ხელი. ამიტომ აი როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაცა მედეგობაზე საზოგადოების, ეს ბუნებრივი არის ჩვენ ინსტიტუტების მედეგობა და მათი შესაძლებლობა გაუმკლავდეს ნებისმიერ ამოცანას და ნებისმიერ რისკს და საფრთხეს და მეორეს მხრივ ეს არის როგორ ხვდება ამ ყველაფერს საზოგადოება, რამდენად მომზადებული ხვდება. თქვენ საუბრობდით საერთაშორისო თანამშრომლობის აუცილებლობაზე და სწორედ ამიტომ ამ კონტექსტით მინდა გკითხოთ, ჩვენ გვახსოვს მაგალითად შარშან ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებები, როდესაც გიორგი გაბუნიას მონოლოგი გავიდა ეთერში და მათ ჟურნალისტი ქვეყნის მტრად გამოაცხადეს. ასევე გვახსოვს რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს ფაქტის შეფასებისკენ მოუწოდეს. ახლა რამდენად არის აუცილებელი სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ქვეყნების ჩართვა ამ პროცესში და ის რომ ხელისუფლებამ ღიად საჯაროდ აი საერთაშორისო არენაზე დააფიქსიროს თავისი პოზიცია. ეს ხომ საერთაშორისო დანაშაულია და როგორც თქვი, არა ერთი კონკრეტული გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ მიმართული ქმედება. იცით რა, ეხა ყველაზე მთავარია, რომ გამოძიებული იყოს ყველაფერი ისე როგორც საჭიროა. არ დარჩეს კითხვები, არანაირად. დავიცვათ გიორგი გაბუნია, რომ მის წინააღმდეგ რაიმე კიდე არ ქონდეს ადგილი და ძალიან კარგად დაიცვას გიორგი გაბუნია ამ შემთხვევაში შესაბამისმა სამსახურებმა, რომ მას მართლაც აი ძალიან უნდა ვიზრუნოთ მასზე და გარდა ამისა
სხვა რა უნდა მოხდეს, ხო? აი ხელისუფლება იქცევა ისე როგორც ხელისუფლებები იქცევიან საერთოდ, ხო? რა მოლოდინი გვაქვს ჩვენ მათ მიმართ, მაგრამ თავარი ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის ეს არის, რომ დავიცვათ ის ადამიანი, რომელიც ცოტა ხნის წინ შეიძლება და იყო მკვლელობის საფრთხის წინ შეიდგა, კარგად დავიცვათ და ასევე უნდა კონდეს იმის იმედი, რომ ჩვენი თითოეული მოქალაქის თავისუფლებას, მის უფლებებს, მის უსაფრთხოებას არაფერი არ ემუქრება. აი ეს ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამის გაკეთება და ზრუნვა იმაზე, რომ ნებისმიერ ადამიანი უსაფრთხოდ გრძნობდეს ჩვენს ქვეყანაში თავს. ცხადია და მოლოდინთან დაკავშირებით ბოლო კითხვას დაგისვამთ და ამით რომ შევაჯამოთ. კადიროვის მუქარა, რომელიც უკვე მეორედ გაისმა გაბუნიას მისამართით. აი აქ როგორი რეაგირება უნდა ქონდეს ქვეყნის შესაბამის უწყებებს? აი აქ როგორია თქვენი მოლოდინი? გითხარით თუ შეიძლება. იცით რა, გააჩნია ვიზე ვლაპარაკობთ, ხო? ახლა თქვათ ის პოლიტიკოსების ის ნაწილი, რომლებიც საჯაროდ აფიქსირებენ თავის მოსაზრებებს, მათ რაც უნდათ ის თქვან, ხო? ისინი იმას იტყვიან, რაზეც ჩათვლიან საჭიროდ. მაგრამ რაც შეეხება იმ არიან თავრობის ნაწილი და სახელმწიფო ინსტიტუციების ნაწილი, მათ კი თავისი ანალიტიკური მუშაობისთვის და შესაბამისი ძომების მიღებისთვის, აი არაფერი არ უნდა დარჩეთ ყურადღების მიღმა. ასე რომ ეს უნდა გავაცალკევოთ, ხო? რას აკეთებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და სექტორის ის უწყებები, რომელსაც ევალება ეს ინფორმაციის მიწოდება, ალბათ ქალბატონ შორინა, იმიტომ რომ შეიძლება მართლაც კომპლექსური ღონისძიებები ტარდება და ცხადია ეს ასეც უნდა იყოს სახელმწიფოში, მაგრამ ადამიანებს რომ არ ქონდეთ დაუცველობის განცდა, მნიშვნელოვანი არის თუ არა რაღაც დოზით, რაღაც დასაშვები ინფორმაცია, არა საიდუმლო ცხადია, მიეწოდეს საზოგადოებას. ალბათ აუცილებელია რაღაცა მთავარ კითხვებზე პასუხი ჩვენ გქონდეს. ეს პასუხი დღეს იქნება თუ ხვალ, ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი, იმიტომ რომ რა არის დემოკრატიის საფუძველი? ეს არის გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული მთავრობა. ხო, ეს არის და გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული სახელმწიფო ინსტიტუტები. და ის, რომ ჩვენ მოქალაქეები მონაწილეობთ და ჩვენს თავზე პასუხისმგებლობასაც ვიღებთ იმ ყველაფერზე, რაც ხდება. ასე რომ ეს არის ორმხრივი პროცესი და მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად აუცილებელია, რომ მოსახლეობას, საზოგადოებას ძალიან მალე ძირითად კითხვებზე პასუხი გქონდეს და ასევე იმაზე, რა მდგომარეობაში ვართ და რამდენად დაცულები ვართ და რა ზომებს იღებს სახელმწიფო ამისთვის და ეს არის ჩემი როგორც მოქალაქის და ასე რომ ვთქვათ პოზიცია ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო იყო თქვენი მოსაზრებები. მადლობა რომ მოგვეცით საშუალება შეგვეთავაზებინა ჩვენი მაყურებლისთვის. მადლობა თქვენ. დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი ვეთქვი რომ ჩვენი სტუმარი იყო შორენა ლორთქიფანიძე, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს თანადამფუძნებელი და გამგეობის წევრი. ჩეჩნეთის ლიდერი რამზან კადიროვი უკვე მეორედ ემუქრება საქართველოს მოქალაქეს გიორგი გაბუნიას. პირველად მან დაწერა: მსოფლიოში მილიონი ახალგაზრდაა, რომლებიც ღრმად სცემენ პატივს ვლადიმერ პუტინს. გაბუნია კარგად უნდა დაიმალოს, თორემ პირველივე შემხვედრმა შეიძლება გაუკეთოს ის, რასაც იმსახურებს. ამჯერად კი მისი მუხარა დაახლოებით ასეთი იყო. გიორგი გაბუნიას, როგორც აქამდე ვამბობდი, უჯობს მუხლებზე დადგეს და პატიება ითხოვოს. ბოდიში მოიხადოს მომხდარზე. მან შეურაცხო არა ერთი ადამიანი, არამედ ყველა რუსი. მიუმართავს საქართველოს ხელისუფლებას მიიღოს ზომები, რომელსაც შეეძლება ამ მოქალაქის ხელახლა აღზრდა. მას ვურჩევს სწორი დასკვნები გააკეთოს და გონს მოიგოს. სხვა შემთხვევაში ვიმეორებ, ჩემს მტრად დარჩება. საქართველოში გაკეთებულ ღია შეფასებებზე იმასთან დაკავშირებით, რომ მკვლელობა კადიროვის დაკვეთით იგეგმებოდა, ჩეჩნეთის ლიდერი ამბობს: ბატონებო, მერწმუნეთ, თუ კი ვინმე მოქმედებს ჩემი ბრძანებით, ის ამას შეასრულებს. ხოლო თუ დავალება ჩუმად უნდა შესრულდეს, მაშინ ვერავინ და მით უმეტეს უძრაობაში მყოფი თქვენი ქვეყანა ამის შესახებ ვერ გაიგებს. და როგორ იყო საქართველოს პრეზიდენტის განცხადება? მან თქვა, რომ კადიროვის მუხარაზე კომენტარს ვერ გააკეთებს, ხოლო რუსეთს ვერ დაადანაშაულებს. მოვისმინოთ სალომე ზურაბიშვილის ეს კომენტარი. კადიროვის განცხადებებზე ნამდვილად არ გავაკეთებ კომენტარებს. მე გავაკეთე განცხადება პირველ რიგში, რომ მადლიერი ვარ იმისი, რაც გაკეთდა, იმიტომ რომ ადამიანის და ჟურნალისტის უსაფრთხოება იქნა დაცული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ყველასთვის.
და იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სტაბილურობა, დანარჩენი კიდევ ერთხელ არის გამოძიების საქმე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი იქნება გამოძიებული სათანადოდ. რომელი ქვეყნისგან იქნებოდა? ეს მე რო ვიცოდე, განცხადებაში აღნიშნული. ეს მე რო ვიცოდე, ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ მე არა მაქვს. ცოტა პასუხისგებლობით ვისაუბროთ. მე ვარ ქვეყნის პრეზიდენტი, არა მაქვს არანაირი უფლება, რომ დავანაშაულო რომელიმე სხვა ქვეყანა, სანამ ჩვენ არ გვეცოდინება გამოძიების დასკვნით, რა მოხდა და როგორ მოხდა. აქ რო არის ძალიან ბევრი საეჭვო კითხვები, ამაში ყველა ვთანხმდებით. გიორგი გაბუნია კი ამბობს, რომ პოზიციას არ შეიცვლის. ბოდიშის მოხდაზე და მუხლებით ხოხვაზე ლაპარაკი ზედმეტია. ჟურნალისტის განცხადებით იგივე პოზიცია აქვს, რაც ჰქონდა. რაც შეეხება უსაფრთხოებას, გიორგი გაბუნია თვლის, რომ აქ საქმე სახელმწიფომდე მიდის და სახელმწიფომ უნდა დაიცვას თავისი მოქალაქე. განეიტრალდა თუ არა საფრთხე ვასამბეკ ბოკოვის დაკავებით. როგორი უნდა იყოს ხელისუფლების პოზიცია და რეაგირება მომხდარზე და რატომ არ არის მათი შეფასებები მკაფიო. ჩვენ ახლა სამოქალაქო იდეის თავმჯდომარე თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინა ხიდაშელი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა, ქალბატონო თინა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამომშვიდობის, მოგესალმებით. ქალბატონო თინა, შეიძლება თუ არა მომხდარი განვიხილოთ ქვეყნის სუვერენიტეტში ჩარევად. ვიწრო ჩარჩოში ის რომ ეს იყო ერთი ჟურნალისტის, ერთი კონკრეტული პერსონის, გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ მიმართული ქმედება. შეიძლება ასე დავიწროვება დღეს ამ შემთხვევის? ეს არ არის ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ მიმართული ქმედება და მოვლენა ისედაც ძალიან მძიმე არის და არ გვჭირდება ხდამატებითი დრამის შემოტანა ბუნებრივია ამ თემაში. ქვეყნის სუვერენიტეტი გაცილებით უფრო ფართო და დიდი ცნება. პრობლემა თავისთავად ძალიან დიდი და ღრმა არის. პრობლემა არის მრავალმხრივი ამასობაში და მრავალასპექტიანი. ყველა მათგანი, რასაც არ უნდა მივადგეთ, თანაბრად მძიმეა, როგორც ქვეყნისთვის, ასევე თითოეული ჩვენგანისთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის და ამავდროულად ყოველი ჩვენგანის მხრიდან დაცვა დაუცველობის განცდის ზრდა შემცირების თვალსაზრისით. სამწუხაროდ, საქართველოს სახელმწიფო ყოველ ჯერზე მარცხდება ასეთი ტიპის ტესტის და გამოცდის ჩაბარების დროს, როგორიც თავად გვითხრეს, რომლის წინაშეც თავად გვითხრეს, რომ დღეს აღმოჩნდით. იგივე იყო წინა ხელისუფლების დროს, ანალოგიური ვითარება მეორდება ამ ხელისუფლების პირობებშიც. და ეს ბუნებრივია ყველაზე უფრო მძიმე და საწუხი არის, თუ კი სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით შევხედავთ. თუ ამას შევხედავთ, როგორც კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულის ფარგლებში, რა თქმა უნდა, აქ შეგვიძლია რომ სხვაგვარად ვისაუბროთ. კი ბატონო, საკმაოდ მწირია ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ გვაწვდიან ოფიციალური წყაროები და სუსი, რასაც გვეუბნება. ამ შემთხვევაში ის რაც ვიცით ამ кейსთან დაკავშირებით, იძლევა თუ არა დამშვიდების საფუძველს, აი განეიტრალდა თუ არა საფრთხე, რა გაიგო საზოგადოებამ. თქვენთვის რამდენად საკმარისია ეს ინფორმაცია, ქალბატონო თინა? ის რაც ოფიციალურად ვიცით, ანუ სუსმა რაც გითხრა. იქ რამე განსაკუთრებული შემაშფოთებელი და ტრაგიკული არც არაფერი არ არის, ხო? ანუ სუსმა გითხრა რომ დააკავეს ადამიანი ყალბი დოკუმენტების მუხლით, საერთოდ სუსაშუაშია, კითხვაც კი დაგებადებათ და ამასობაში გითხრა რომ კონტრტერორისტული ოპერაცია ჩაატარეს ყალბი დოკუმენტების მუხლით. მე ისე ჩუმად გითხრეს სხვათა შორის რომ ადამიანის მკვლელობის მცდელობის შეჩერებაც მოახერხეს. ბუნებრივია ის რაც სუსმა გითხრა, კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტურად არადამაჯერებელია, არის არასერიოზული, იმიტომ რომ როდესაც აქ არის ძალიან მარტივი მოცემულობები და ძალიან მოკლედ უცბად გეტყვით მთავარი პრობლემა სად არის. პირველი, როდესაც შენ ატარებ ოპერაციას ქალაქის ცენტრში დღისით ბზისით ათასობით ადამიანის თანდასწრებით, ეს იმას ნიშნავს, რომ გაქვს იმისი სურვილი, რომ ამის შესახებ საზოგადოებამ ერთი იცოდეს და მეორე ლაპარაკი დაიწყოს. სხვა შემთხვევაში, მათსავე განცხადებაში წერია, რომ თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა ამ ადამიანების თვალთვალი და შეეძლოთ ისინი ნებისმიერ ადგილზე ჩუმად დაეპატიმრებინათ, ისე რომ ესეთი აჟიოტაჟი არ შექმნილიყო. ეს ფაქტი დავიმახსოვროთ აუცილებლად, რომ საქართველოს ხელისუფლება კონკრეტულად მისი უსაფრთხოების სამსახური და კონტრტერორისტული სამსახური დაინტერესებული იყო გამომდინარე სპეცოპერაციის ფორმიდან იმაში, რომ ქართულ საზოგადოებაში ამ თემაზე დაწყებული იყო აჟიოტაჟი.
ეხლა მეორე ამბავი აქედან გამომდინარე, თუ კი ამის ინტერესი ჰქონდათ, მაშინ ბუნებრივად ჩდება მოთხოვნილება იმისი, რომ სახელმწიფომ არაფერი აკეთოს ისეთი, რაც უსაგნო აჟიოტაჟის საფუძველი გახდება, რაც პანიკას დათეს და არა პირიქით უსაფრთხოების განცდას გაუმყარებს მოსახლეობას, ხო? ანუ მთელი იდეა ხო ამაში მდგომარეობს, რომ სახელმწიფომ რაღაც ისეთები უნდა აკეთოს, საჯაროდ და დემონსტრაციულად, რაც ამ ქვეყანაში მაცხოვრებელ ადამიანებს გაუჩენს რწმენას, რომ გასაგებია სამუშაო ადგილები არ გვაქვს, ეკონომიკურად გვიჭირს პრობლემები აქვს ქვეყანაში, მაგრამ დაცულები მაინც ვართ. ანუ უსაფრთხოების თვალსაზრისით მაინც არაფერი გვემუქრება. ეს მეორე ფაქტი, რომელიც სახელმწიფომ ვერ მოახერხა, მათ ვერ შეძლეს დღემდე უკვე აგერ მეოთხე დღე მიდის საზოგადოებას მიაწოდონ ისეთი ტიპის ინფორმაცია, რომელიც ერთის მხრივ ამომწურავად გასცემს კითხვებზე პასუხებს, რომელიც დაგროვილია და მეორეს მხრივ აი ამ უსაფრთხოების განცდის სიმყარეს გაუჩენს მოსახლეობას და მესამე, როდესაც ქვეყანაში ანტიტერორისტული ოპერაციები ტარდება ხოლმე ქვეყნებში, როგორც წესი 99% შემთხვევებში ეს ქვეყნები ერთიანდებიან ამ ანტიტერორისტული ოპერაციის მიზნების და ამოცანების ირგვლივ. იმის მიუხედავად ხელისუფლებაში ვინ არის ოპოზიციაში, ვინ არის საზოგადოებას, ვინ მოსწონს, ვინ არ მოსწონს, მივის მხარეს არის ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში ყველა ერთიანია ხოლმე. როგორც წესი ანტიტერორისტული ოპერაციები სწორედ აი საზოგადოების გაერთიანებისთვის გამოიყენება და მეორეს მხრივ არის ერთგვარი ნიშანი იმისი, რამდენად მყარია სახელმწიფოებრიობა მიუხედავად პოლიტიკური განსხვავებულობის. საქართველოს ხელისუფლებამ მორიგჯერზე მოახერხა, რომ ასეთი ანტიტერორისტული ოპერაციაც ისე ჩაატარა, რომ ისევ გავიმეორებ იგივე სიტყვებს, უსაგნო აჟიოტაჟის, ჭორაობის, მითქმა-მოთქმის და მეტი პანიკის საფუძველი გახადა, ვიდრე საზოგადოებრივი, სახელმწიფოებრივი სიამაყის მისი მოქალაქეებისთვის, რომ კი გასაგებია, რომ ეკონომიკურად სუსტი ქვეყანა ვართ, მაგრამ აი სახელმწიფო ინსტიტუტები მოწოდების სიმაღლეზე არის. აღარაფერს ვამბობ მეოთხე ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორზე, იმიტომ რომ შორენამ ამაზე ისაუბრა უკვე სახელმწიფოებრივ თავმოყარეობაზე, რომელიც კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ვაჩვენოთ, რომ საერთოდ არ გაგვაჩნია და ეს პრეზიდენტის განცხადება, რომელიც ახლა თქვენ გაუშვით ეთერში, ამისი კლასიკური მაგალითი იყო, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც რამის დილის შუაღამის 2 საათზე თუ დილის 2 საათზე პირდაპირ ეთერი მოითხოვა, როდესაც გიორგი გაბუნიას გინებაზე გადაწყვიტა, რომ აუცილებლად იმავწუთიერად, ყისიერად კომენტარი უნდა გაეკეთებინა, დაეგმო და საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც ეთხოვა მისი მოქალაქე დაეგმოთ და დღეს გვეუბნება, რომ კადიროვის განცხადებაზე, რომელიც მისი ქვეყნის მოქალაქეს მის ქვეშევდობს, ეუბნება, რომ მუხლებზე დაჩოქილმა პატიება მთხოვეო, ამას თურმე კომენტარს ვერ გააკეთებს. ეს უბრალოდ აი ჩვეულებრივი უთავმოყარეო სახელმწიფოს პოზიცია, რაც ძალიან სამწუხაროა. კი ბატონო და აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ, აი მაშინ როდესაც იყო ეს დაინტერესება საერთაშორისო საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს თხოვეს შეეფასებინათ. ახლა რა ხდება, ქალბატონი თინა, თქვენი შეფასება როგორია, რატომ არ მიმართავს მაგალითად საერთაშორისო თანამეგობრობას, აი თქვენ როგორც ბრძანეთ ხომ მნიშვნელობა საზოგადოებების გაერთიანება, საერთაშორისო დანაშაულებების წინააღმდეგ ერების გაერთიანება და ასე შემდეგ. რა ხდება ახლა? ხელისუფლება ისევ აი პუტინის ფაქტორია აქ, არ უნდა ისევ გაანაწყენოს თუ აი რატომ არ გვესმის დღეს საზოგადოებას მსგავსი მოთხოვნა, რომ აი მაგალითად სხვა ქვეყნის მოქალაქე გეგმავდა სხვა ქვეყნის მოქალაქის მკვლელობას. ამაზე საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზება, მათი ყურადღების მობილიზება, რატომ არ არის მნიშვნელოვანი დღეს ხელისუფლებისთვის? პირველ რამოდენიმე მიზეზია სავარაუდოდ, აქ ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ ბუნებრივია. პირველი მიზეზი ის არის, რომ ისინი არ არიან დარწმუნებული საკუთარი გამოძიების ეფექტურობაში თუ სიძლიერეში თუ რა ვიცი რა სიტყვაც გნებავთ ის გამოვიყენოთ, ანუ აბსოლუტურად არ აქვს რწმენა იმისი, რომ როგორც ჩანს იმისი, რომ რაც ხელთა აქვს და რაც გააჩნიათ ეს სერიოზული და საკმარისი აღმოჩნდება საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, რომ შემდგომი მოქმედება მიეცეს ამ საქმეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის შარშანდელი დანაშაულებრივი შეცდომა, რომელიც ჩაიდინა საქართველოს ხელისუფლებამ და რომელიც დამოკლეს מחვილივით ეკიდება მათ თავზე მუდმივად, როდესაც მსგავსი საკითხები დადგება დღის წესრიგში. მე შეგახსენებთ ყველა სხვათა შორის დღეს ეს თემა მორიგჯერზე აქტუალური გახდა. როდესაც გერმანიაში ხანგოშვილის ლიკვიდაცია მოხდა, სწორედ აი ამ დუეტის მიერ,
ანუ კადიროვ-პუტინის დუეტის მიერ, ისე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში მოუწყვიათ ტერაქტი, ბევრი სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ამჯერად გასულ წელს საქართველოს მოქალაქე იყო მსხვერპლი, საქართველოს ხელისუფლება უბრალოდ ხელები დაიბანა და თქვა, რომ ცუდ მოქალაქეებს არ იცავს და არ აინტერესებს და საერთოდ მისთვის ეს თემა არ არის მნიშვნელოვანი და აქტუალური. აი, სწორედ ეს მინდოდა მეკითხა დღეს და გუშინაც პრინციპში გვესმოდა შეფასებები, რომ აი ამ უმოქმედობის გამო, მაშინ როდესაც ზელიმხან ხანგოშულთან დაკავშირებით არც დიპლომატიურ დონეზე, არანაირად სახელმწიფომ არ მოითხოვა რუსეთისგან პასუხი, აი ამის ლოგიკური გამოძახილი შეიძლება იყოს ის, ანუ დაგეგმილი ღვთისმსხალობით ეს თავიდან ავიცილეთ, მაგრამ მკვლელობა ხო, სერიოზული დანაშაული. აი ეს ლოგიკური ჯაჭვი არსებობს დღეს, შეიძლება დავაკავშიროთ ერთმანეთთან. ჯერ პირველ შენ საერთოდ არ ვიცით რა ავიცილეთ თავიდან. მე ესე გადაწყვეტილად არ ვიტყოდი, მაინც ჩემში როგორც ჩანს იურისტი დიდი დოზით არის ჯერ კიდევ შენარჩუნებული და მიჭირს ხოლმე ესე კვალიფიკაციების მიცემა, თუ ხელში ფაქტი არ მიჭირავს და ჩემი საკუთარი თვალით არ მაქვს რაღაც ნანახს აკითხული. ამიტომ არაფერი არ ვიცით რა ავიცილეთ, საერთოდ არ ვიცით ეს ადამიანი, რომელიც დაპატიმრებულია, მარტო მოქმედებდა ჯგუფურად მოქმედებდა, უშუალოდ ის უნდა ყოფილიყო აღმასრულებელი, ვინმე სხვა უნდა ყოფილიყო. საერთოდ არაფერი არ ვიცით. ამიტომ არანაირი სიმშვიდის საფუძველი ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით არ აქვს. ჯაჭვს რაც შეეხება, არა, ესე პირდაპირ ლოგიკურ ჯაჭვს მე არ ვაკეთებ იმაში, რომ იქ რადგან არაფერი არ თქვით, ეს იმიტომ გაბედეს, ზოგადად კადიროვი პუტინი ბევრ ამის უბედავენ მსოფლიოს ყველაზე უფრო ძლიერ ქვეყნებს, მათ შორის და ხა საქართველოს ამ თვალსაზრისით ვერ იქნება ნამდვილად რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა, მაგრამ ის რომ ვისაც არ ეზარება საიდანაც უნდა იქიდან წაგვარტყავს როგორც სახელმწიფოს ეს ერთმნიშვნელოვნად უკვე სახეზეა ხო ეხლა დღეს მაგალითად როდესაც გერმანიის პროკურატურის დასკვნას ვკითხულობდი საერთოდ შოკში ვიყავი იმიტომ რომ წინადება რომელიც იქ არის ჩაწერილი ერთი წუთი თავი დავანებოთ იმას მე რას ვფიქრობ ჯერა თუ არ მჯერა რომ საქართველოს პრორუსული ხელისუფლება ყავს აი თავისთავად ფორმატი რომ გავიხსენოთ ამ ნაწერის ხო ჩვეულებრივი თხრობა ცუდი ამბების და ეს საქართველოს პრორუსული ხელისუფლება ყავს ისე არის მიყოლებული როგორც აი რა ვიცი მე ჩვეულებრივი მოცემულობა რომ ქაბატონეთინა თუმცა შემდეგ განმარტებები გაკეთდა თქვენიცით ამის შესახებ აი ეს შემთხვევითი იყო დღეს მაგალითად საელჩო აკეთებდა განმარტებას რომ ეს იყო თვითონო აი გარდაცვლილის სიცოცხლეში გაკეთებული განცხადებაა ვეთანხმებით მე სწორედ იმიტომ ვთქვი რომ შინაარსზე ამ წუთას არ კონცენტრირდებით ხო ანუ ვეთანხმები არ ვეთანხმები ამას ხო ამით დავიწყე ზუსტად ხო ანუ არ იყო პროკურატურის ტექსტიო ეს გავიგეთ შემდეგ კი, უბრალოდ ვის თქვამიდა რომ აი ზუსტად ვის ტექსტს არ უნდა ყოფილიყო რომ შეხო აი ესე ჩვეულებრივ ამბად ხდება წარწყმა საქართველოზე ვისაც არ ეზარება ყველასგან სწორედ ამის ხაზგასმა მინდა ის კი არა რომ ვიღაცამ ხანგრძლივი კვლევა ჩაატარა და დაასკვნა ამ კვლევის საფუძველზე რომ ცუდი ხელისუფლება ყავს არა ესე უბრალოდ ვისაც არ ეზარება ყველა ესე მოგვიხსენიებს ამ კონტექსტში ზუსტად ეს არის პრობლემა ზუსტად ამაზე ხაზგასმა მინდა და ამის მიზეზი არის ზუსტად ის ქმედებები რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ეწევა როცა არასდროს თითქმის არც ერთ შემთხვევაში საკუთარი პოზიციის როგორც ჩანს საკუთარი პოზიციის სიმყარეს თუნდაც არ ჯერა და იმიტომ აღარ იცავენ მე ამ პოზიციებს მაგრამ არაფერს არ აკეთებენ საქართველოს მოქალაქეების დასაცავად ან საქართველოს ინტერესების დასაცავად როდესაც მეორე მხარეს მტრული სახელმწიფოა შიშით манипуляციით მე ძალიან ხშირად მithქვამს რომ არასოდეს ჩემს სიცოცხლეში არ მithქვამს რომ საქართველოს დღეს ყავს პრორუსული ხელისუფლება ანუ საერთოდ კრემლის ხელისუფლება ესეთ ფრაზა მე არასოდეს არ მithქვამს მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს რომ როდესაც შენი ხელისუფლების ქმედებები მთლიანად ნაკარნახევია შიშით როგორ მოიქცევა კრემლი რა რეაქცია ექნება პუტინს აგერ კადიროვს თურმე ეს არის რუსული ნარატივი ეს არის რუსული ოცნების ასრულება როდესაც შენ საკუთარი დამოუკიდებელი სახელმწიფოებრივი პოლიტიკა კი არ აქვს არამედ შენი პოლიტიკა მთლიანად იმაზეა დამყარებული ვინმე არ დაგემუქროს ან საიდანმე რამეს აფრთხე არ დაგემუქროს შიშით ნაკარნახევი პოლიტიკით აცხოვრებს ქართული ოცნება ქვეყანას და ეს არის ყველაზე უფრო დიდი პრობლემა როდესაც სუვერენიტეტის შენარჩუნებისთვის იბრძვით. ქაბატონეთინა რომ შევაჯამოთ აი თქვენი რეკომენდაცია რა იქნება ანუ რას ელით თქვენ ხელისუფლებისგან რა იქნებოდა სწორი ნაბიჯები ამ შემთხვევაში განცხადებები რაც მოვისმინეთ ხო? კი, პირველ რიგში სწორი ნაბიჯი იქნებოდა რომ საზეიმო სპეცოპერაციები არ ჩაგვეტარებინა ზოგადად და ამ სააკაშვილის ნარატივიდან და ვანო მერაბიშვილის შექმნილი ნარატივიდან გამოვიდეს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება
და იგივე სისულელეები არ ეკეთოს და იგივე ქმედებებით არ იყოს დაკავებული, რასაც სააკაშვილი აკეთებდა წლების განმავლობაში. ეს ტელევიზორით დაპატიმრებები და ტელევიზორში სამართალწარმოება არის მთავარი მიზეზი შემდეგ ხოლმე ყველა იმ შეცდომის, რომელიც მოგვდის. ეს იქნებოდა მთავარი და ძირითადი სურვილი ჩემი და რეკომენდაცია და ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს არც ერთი შემთხვევა ესეთი არ ყოფილა, სწორედ იმიტომ რომ ამას აქტიურად ვებრძოდით მაშინ. კი ბატონო. რაც შეეხება იმ ვითარებას, რომელშიც ამ წუთას აღმოჩნდით, ხო, უკვე ის ამბავი მომხდარია, რაც მომხდარია და ვერაფერს ვეღარ იზღუძავ იმას, ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანი ახლა იქნება, რომ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურებმა ღია, აბსოლუტურად ღია დიალოგი გამართონ საკუთარ მოსახლეობასთან და ის მაინც გააგებინონ საკუთარ თანამოქალაქეებს სინამდვილეში რა აღკვეთეს. და ნუ დატოვებენ საზოგადოებას იმის იმედად, რომელი ჟურნალისტი ან რომელი ექსპერტი, რომელ ეთერში რა დასკვნამდე მივა. იმიტომ რომ ეთერების სპეციფიკის მიხედვით და ჟურნალისტების ან ექსპერტების გემოვნების მიხედვით ეს დასკვნები იქნება ადან ჰოემდე, ყველაფერი, სრული სპექტრი. და კონტრტერორისტული საქმიანობა ან ტერორიზმის ალაგვა ქვეყანაში, ტერორისტული აქტის ჩახშობა, ხელის შეშლა ამისთვის ქვეყანაში. არ შეიძლება იყოს ჭორაობის საგანი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თავისი არსით არის ის ასეთი. მადლობა ქალბატონ თინაკ, მადლობთ რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი ვეთქვი რომ ჩვენ შეკითხვებს სამოქალაქო იდეის თავმჯდომარე, თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინა ხიდაშელი პასუხობდა. გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობის საქმეზე დღეს კომენტარი გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. გიორგი გახარიას განცხადებით, სამართალდამცავმა სისტემამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ ჟურნალისტს არანაირი საფრთხე არ დაემუქროს. ამ საქმესთან დაკავშირებულ პირველ კომენტარში კი გიორგი გახარია ამბობდა, მთავარი არხის ჟურნალისტის გიორგი გაბუნიას შესაძლო ლიკვიდაციის საქმეზე შეფასებები გამოძიების დასრულების შემდეგ უნდა გაკეთდეს. მანამდე კი განცხადებებს პოლიტიკური იერსახე დაძდევს. მაშინ, როდესაც აღკვეთილია მძიმე დანაშაული და არ არის ბოლომდე დასრულებული გამოძიება. მოვისმინოთ რა ითქვა დღეს. საქართველოს სამართალდამცავმა სისტემამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ ჟურნალისტს არანაირი საფრთხე არ დაემუქროს. ეს მათი პასუხისმგებლობა და ეს ყველაფერთან ერთად არის ჩვენი დემოკრატიის და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ხარისხის მაჩვენებელი. და მესამე, კონკრეტულმა უწყებამ და საქართველოს სამართალდამცავმა სისტემამ უსწრაფეს ვადებში, უმოკლეს ვადებში უნდა გამოიძიოს ეს ყველაფერი და საზოგადოებას მისცეს აბსოლუტურად გამჭვირვალე სურათი იმისთვის, რომ ქვეყნის მტრებმა, არც ქვეყნის გარეთ, როგორც თქვენ ბრძანეთ, და არც ქვეყნის შიგნით არავის არ მივცეთ სპეკულირების შესაძლებლობა. ამ ადამიანის სიცოცხლე გადარჩა სწორედ იმ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის და სახელმწიფოს მხრიდან აქტიურობით, რომელსაც ბატონი გაბუნიაც და ასევე მისი ტელევიზიის სხვა წარმომადგენლებიც დღე და ღამე ლანძღავენ. ეს არის არასტაბილურობა, დესტაბილიზაცია. ხო, შეიძლება ესეც იყოს მიზეზი იმისა, რომ სააკაშვილი დუმს. თუმცა ეს ჩვენთვის არის მეორე ხარისხოვანი, ჩვენთვის თავარია, რომ სახელმწიფო მიმოქმედა საკუთარი პასუხისმგებლობის შესაბამისად იქაც კი, სადაც ოპოზიცია აწყობს პროვოკაციებს. ახლა მარიკა პანაძე ჩაგვერთვება, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პროგრამის დირექტორი. საღამომშვიდობისა, მარი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამომშვიდობის, მადლობა მოწვევისათვის. მარი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა და საქართველოს ევროატლანტიკურ კოალიციაში შემავალი სხვა ორგანიზაციები გამოეხმაურნენ გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობის საქმეს. ციტატა მინდა წაუკითხო მაყურებელს, ძალიან მოკლე. მომხდარი მიზნად ისახავს საქართველოში მედიის წარმომადგენელთა თუ აქტივისტთა დაშინებას, რომლებიც საზოგადოებას რუსეთის ოკუპაციის სიმძიმეს და საქართველოს მიმართ რუსეთის მთავრობის დამპყრობლურ პოლიტიკას მუდმივად ახსენებენ. კიდევ რა მიზანი შეიძლება ჰქონოდა ამ ფაქტს? რას გვეტყვით უფრო მეტს? კი ბატონო, ნამდვილად ასეა, ჩვენ მივიჩნევთ, რომ პირველ რიგში ეს ქმედება მიმართულია სწორედ ზოგადად საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევისაკენ და მათ შორის ეს გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ის კრიტიკა, რაც არსებობს ოკუპანტი ქვეყნის მიმართ. ჩვენთვის ახალი არ არის პრინციპში ის, რომ რუსეთი ზოგადად მიღებული არ არის რუსეთისთვის ის, რომ რუსეთი აკრიტიკონ და მაქსიმალურად ცდილობს ამ ყველა გზების ჩახშობას შესაბამისად
ეს არის ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დამაშინებელი ფორმა, რასაც რუსეთი იყენებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ბევრ სხვა ქვეყანაშიც და ამისი მაგალითები სამწუხაროდ უკვე არაერთი არსებობს. კარგია რომ ამ ეტაპზე ეს ვთქვათ ავიცილეთ თავიდან, მაგრამ მიუხედავად ამისა ამან უკვე რაღაცა შეიძლება უკვე შექმნა რაღაც დაძაბულობის ფონი. ჩვენ ამ შემთხვევაში გიორგი გაბუნიას შემთხვევა შეგვიძლია ცოტა განვაზოგადოთ კიდევაც სწორედ აქედან გამომდინარე და ჩავთვალოთ როგორც მედიის თავისუფლებაზე ძალიან ვთქვათ ესეთი ზეწოლა და თავდასხმა და ყველა იმ აქტივისტის, ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ მიმართული ქმედება, რომელიც რუსეთს აკრიტიკებს ღიად, საუბრობს ოკუპაციაზე და შესაბამისად მათ მიმართ არის ერთგვარი სიგნალი და მესიჯი, რომ პირველი მცდელობა ეს იყო გიორგი გაბუნია, თუმცა შეიძლება შემდგომში ეს გაგრძელდეს და ვთქვათ გადავიდეს სხვა ადამიანებზეც, რომლებიც ასევე გიორგი გაბუნიას მსგავსად თამამად და ღიად აფიქსირებენ თავიანთ პოზიციებს რუსეთთან დაკავშირებით. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება და შესაბამისი სამართალდამცავი უწყებები ამ საკითხს მიხედონ არა როგორც განსაკუთრებით რაღაც თქვათ როგორც გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ მიმართული ქმედება, არამედ განიხილონ უფრო ფართო კონტექსტში და განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ ამ თვალსაზრისით ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს და შესაბამისად პროაქტიულები იყვნენ უფრო მეტად იმისთვის, რათა არ მოხდეს თქვათ არც გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ რაიმე კონკრეტული ქმედების განხორციელება და მისი სიცოცხლის მოსპობა და არც სხვა ადამიანები ჩადგნენ ასეთი საფრთხის წინაშე, რისი საშიშროებაც არსებობს. კი ბატონო, აი ამავე განცხადებაში ეწერა ესეთ მსგავსი რამ, რომ შეიძლება ეს სუვერენიტეტში ჩარევის მცდელობადაც კი განვიხილოთო. ამ მიმართულებით რა არგუმენტების მოყვანა შეიძლება, იმიტომ რომ ქალბატონი თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი და მან ბრძანა რომ ეს უფრო მასშტაბურია და ეს არის კიდევ სხვა მასშტაბების დანაშაულის ან დანაშაულთა ერთობლიობაზე უნდა იყოს ალბათ საუბარი და არ განვიხილავ ამ კონტექსტშიო. აი თქვენ როდესაც ეს ორგანიზაციები განიხილავდით და იყო მსჯელობა, სუვერენიტეტში ჩარევა აქ განიხილებოდა როგორც მაგალითად სხვა ქვეყნის დაკვეთით, სხვა ქვეყნის მოქალაქის მიერ, ასევე სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე დაგეგმილი და განსახორციელებელი ქმედება, დანაშაული? კი ბატონო, სწორედ აი ამ კონტექსტში განვიხილეთ ჩვენ სუვერენიტეტში ჩარევა, როდესაც სხვა ქვეყანა, ქვეყნის წარმომადგენლობა დაინტერესებულია იმით, რომ ჩვენი საქართველოს მოქალაქეს ლიკვიდაცია მოახდინოს და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ამის მიზეზი არის სწორედ ის კრიტიკა, რაც არსებობს ოკუპანტი ქვეყნის მიმართ. სწორედ ამ კონტექსტში განვიხილეთ ჩვენ სუვერენიტეტში ჩარევა, რაც შეეხება ქალბატონი თინათინის კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია ამ საქმესთან დაკავშირებით, ძალიან რთულია ჩვენთვის ვთქვათ უფრო ფართედ საუბარი იმაზე თუ რასთან გვაქვს საერთოდ საუბარი, გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტობრივად არაფერს არ ამბობს სუსი, არასაჯაროებს რაიმე ვთქვათ ფაქტებს ამ საქმესთან დაკავშირებით და პირიქით გაკეთებული განცხადება არის საკმაოდ გუნდოვანი. ერთი მხრივ ამბობენ, რომ ყალბი ვთქვათ საბუთების ფაქტზე დაიწყო გამოძიება, თუმცა აქვე საუბრობენ გაძრახულობაზე შეკვეთით, რაც სრულ ბონდოვანებას იწვევს. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მოწოდება არის სწორედ ამ ხრივაც, რომ ეს გამოძიება გახდეს მაქსიმალურად გამჭვირვალე და საზოგადოება გაეცნოს და მიეწოდოს საზოგადოებას ინფორმაცია მაქსიმალურად, რაც კი შესაძლებელია ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. სხვა შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ ეს უნდობლობა და შიში და დესტაბილიზაცია, რაც შეიძლება უფრო მეტად გამოიწვიოს ამ გაუმჭვირვალობამ და ვთქვათ ინფორმაციულმა ვაკუუმმა. კი ბატონო, ერთია ინფორმაციის ნაკლებობა და მეორე, რაზეც ეს დღეებია ჩვენ გვესმის საუბარი, ბუნდოვანი პოზიცია თვითონ ხელისუფლების, არა მკაფიო, უბრალოდ პოზიცია ხელისუფლების, მაშინ როდესაც პუტინს ყველა გარდა ხელისუფლებისა ასახელებს პირდაპირ დამკვეთად ამ დანაშაულის, ხო? ნუ მცდელობის და რაც იყო დაგეგმილი. დიახ, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ არის დღეს მკაფიო და მკაცრი განცხადებები ხელისუფლების მხრიდან? აი რა შეიძლება იყოს აქ, აი რა შეიძლება უწევდეს ანგარიშს ხელისუფლება? აი უფრო ღრმა დაკვირვებამ რისი ანალიზის საშუალება მოგცათ?
სიმართლე გითხრათ, იმის მერე რაც ერთი წლის წინ ჩვენ ვიხილეთ, ფაქტ თითქმის ერთი წელი გავიდა გავილოვის ჩამოყვანის შემდგომ, მე დიდად აღაც მიკვირს ამ ხელისუფლების მხრიდან ასეთი სიჩუმე ამ საკითხთან დაკავშირებით და განსაკუთრებით ახლა როდესაც ჩვენ შევადარებთ იმას, თუ რა რეაქცია მოჰყვა თავად გიორგი გაბუნიას მიერ გაკეთებულ პირდაპირ ეთერში გაკეთებულ განცხადებებს, რომელიც ახლა საერთოდ არ უნდა იყოს ახლა განხილვის საგანი, რამდენად არაეთიკური იყო თუ ეთიკური, ეს საერთოდ არასაინტერესოა ამ შემთხვევაში, მაგრამ მას მოჰყვა ძალიან უჩვეულოდ დიდი რეაქცია ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, როგორც პრეზიდენტის, ისე საგარეო საქმეთა მინისტრის და მთელი რიგი სხვა პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირების მხრიდან და საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკეს და მოუწოდეს კიდევაც საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ესეთი ფაქტი დაეგმოთ ერთი ჟურნალისტის მიერ გაკეთებული ესეთი ფაქტი. და ამის პარალელურად განსაკუთრებით უცნაურია თითქოს ესეთი დამოკიდებულება უკვე ამჟამინდელი ფაქტის მაშინ, როდესაც საქმე ეხება ადამიანის სიცოცხლის მოსპობის მცდელობას. ხო, ანუ ამაზე უნდა ჰქონდეს ხელისუფლებას და განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება იმას, რომ სხვა ქვეყანა ერევა და ცდილობს შეასრულოს ეს ფაქტი, ხო, დაკვეთით მოკლას ადამიანი შენს ტერიტორიაზე. ხო, ანუ ეს უნდა გახდეს წესით საგანგაშო სიგნალი ხელისუფლებისთვის და მწვავე კრიტიკის საგანი თავად ხელისუფლებაში. თუმცა ამას ვთქვათ, ამიტომ მოიყვანეს გავილოვის მაგალითიც, ამის მერე დიდად აღარ მეკვირს, იმიტომ რომ ზოგადად ის რომ ხელისუფლების რიგ წევრებში არსებობს ეს პრორუსული განწყობები, ამითაც ჩემი აზრით დასტურდება და იმაზე მიუთითებს, რომ ვთქვათ, არ არის ხელისუფლება მოწოდებული იმ კუთხით, რომ რუსეთი აღიაროს ძალიან ცხადად და გარკვევით, როგორც ოკუპანტი ხელისუფლება, რომელიც ცდილობს ქვეყნის საშინო პოლიტიკაში ჩარევას, რომელიც აგრძელებს მცოცავ ოკუპაციას დღეს ყოველდღიურად და რომელიც მზად არის ჩვენი თანამოქალაქეები მოუწყვეს სიცოცხლე იმის გამო, რომ მას ჩვენ ვაკრიტიკებთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. აი ბოლოს რო შევაჯამო, ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, შიშის ფაქტორი, ვახსენეთ ჩვენ გარკვეულწილად, აი რა მიზანი შეიძლება ჰქონოდა ხო ამას. რაღაც ასპექტში მიუხედავად იმისა, რომ გიორგი გაბუნია ამბობს, რომ მას არ აქვს შიშის განცდა, სხვებს მის კოლეგებს, საზოგადოების ნებისმიერ რიგით ადამიანს შეიძლება აქვს კიდეც უკვე ამის განცდა, დაუცველობის განცდა, ამ შიშის განცდა. ამ შემთხვევაში საზოგადოება როგორ გაუმკლავდეს ამ განცდებს, როგორი უნდა იყოს ხელისუფლების ნაბიჯები და ამით დავასრულოთ მარი. ამ შემთხვევაში ხო რა თქვა გიორგი გაბუნია ერთი შემთხვევა როგორც ეგან თქვი, მაგრამ სხვა ადამიანებში შეიძლება გამოიწვიოს ნამდვილად შიში და გამყინავი და სუსხავი ეფექტი იქონიოს თქვა იმ კუთხით, რომ რუსეთის კრიტიკა და მისთვის ოკუპანტის წოდება გახდეს ცოტა შიშის მომგვრელი ადამიანებისთვის, რაც მნიშვნელოვანია რომ გააკეთოს ხელისუფლებამ და რასაც მოუწოდებთ ჩვენ არის ის, რომ პირველი რაც ეგანაც თქვი, რომ გამჭვირვალე იყოს გამოძიება და მაქსიმალურად მიეწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას, მეორე ასევე მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორებთან აქტიური თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს არის ისეთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც მნიშვნელოვანია საერთაშორისო ექსპერტიზის გაზიარებაც, ამ შემთხვევაშიც როგორც გაავრცელდა ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია უკრაინის მხარეც დაგვეხმარა ამ ფაქტის ვთქვათ აღმოჩენაში, მნიშვნელოვანია რომ საერთაშორისო პარტნიორებთან იქონიოს აქტიური კომუნიკაცია ხელისუფლებამ და მათ თხოვოს ინფორმაციის გაცვლა და მათი ექსპერტიზის გაზიარება, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ისეთი საკითხი, რომ სადაც განსაკუთრებით აუცილებელია ჩვენი დასავლური პარტნიორების გამოცდილების გაზიარება. კი ბატონო, ეს მოთხოვნა ისმის უკვე მე რამდენი დღეა პრინციპში საზოგადოების დიდი ნაწილისგან. ძალიან დიდი მადლობა მარი, რომ უპასუხეთ ჩვენ შეკითხვებს და რომ შემოგვერთდით. მადლობა დაგემშვიდობებით. ჩვენს მაყურებელს კი ვეტყვი, რომ მარი კაპანაძე საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პროგრამის დირექტორი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და კიდევ ერთი სტუმარი გვყავს ახლა და კიდევ ერთი საინტერესო ანალიზი უნდა მოვისმინოთ. მამუკა ანდღულაძე ჩაგვერთვება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამის მენეჯერი. საღამოშვიდობისა ბატონო მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით თქვენ და მივესალმებით რა თქმა უნდა თქვენს მაყურებლებს. ბატონო მამუკა, საქართველოს ევროატლანტიკური კოალიციის განცხადებაში, რომელშიც თქვენი ორგანიზაციაც შედის, ეს კოალიცია მიმართავს თხოვნით საქართველოს მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს ყურადღებით მიადევნონ თვალი საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის ახალი ფორმით გააქტიურებას. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? კიდევ ერთხელ რომ უთხრათ ჩვენ საზოგადოებას და რატომ არ მიმართავს ამ გზას ხელისუფლება თქვენი აზრით ამ დრომდე? აღნიშნული საკითხი ცალსახად არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა.
ზოგადად საქართველოს მედია გარემო ბოლო წლების განმავლობაში უარესდება და უარესდება და ეს არის მორიგი უსერიოზულესი გამოწვევა როგორც ქართული მედიისათვის, ასევე სახელმწიფოსათვის. გვაქვს მოცემულობა შემდგომი, რომ შესაძლოა იგეგმებოდა, დაველოდოთ გამოძიებას, მაგრამ შესაძლოა იგეგმებოდა ქართული ჟურნალისტის მკვლელობა. თან რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქისა და უცხო სახელმწიფოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირის დავალებით. მსგავს შემთხვევაში აუცილებელია და ყველა მიზეზ გარეშე მნიშვნელოვანია, რომ გამოძიების დეტალები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს ინტერესი ერთის მხრივ და ჩვეულებრივ შემთხვევაში შეიძლება იყოს ინტერესი, რომ სამსახურებრივად გამოძიების ინტერესიდან გამომდინარე კერძოდ ან თვითონ სპეციფიკიდან გამომდინარე არ იყოს თქვა საჯაროობა, მაგრამ ამ შემთხვევაში პირიქით საჯაროობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტი, რომ მოსახლეობამ ყველა ინფორმაცია გაიგოს გამოძიების შესახებ, უზრუნველყოფილი იყოს ჟურნალისტის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვა და რა თქმა უნდა ის ზეგავლენა, რომელსაც თვითცენზურა შეუძლია მქონიოს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში და სხვა სახელმწიფოებში, სადაც ჟურნალისტები და არა მხოლოდ ჟურნალისტები საუბრობენ ოკუპაციის შესახებ, საუბრობენ იმ პოლიტიკის და აგრესიის შესახებ, დეзинფორმაციის და ასე შემდეგ, ჩამონათვალი ძალიან ფართოა, რომ მეორეჯერ დაფიქრდნენ თქვა სანამ ამ თემებზე ისაუბრებენ. აქედან გამომდინარე, იმ განცხადებაში ჩვენი ორგანიზაცია და პარტნიორ ორგანიზაციები რამოდენიმე კომპონენტზე ახმოვანებდნენ ყურადღებას, მარიმაც ისაუბრა გადასარევად, რომ გამჭვირვალე უნდა იყოს გამოძიება, საერთაშორისო თანამეგობრობა დაუყოვნებელი უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში, მათი არა მხოლოდ ექსპერტიზის გასაზიარებლად, არამედ მათი მხარდასაჭერად, რომ ჩვენ მარტო არ უნდა ვიყოთ, და რაც პირველ რიგში ეს არის საშინაო თავალება ყველა სახელმწიფოს, რომელსაც ვალდებულება აქვს დაიცვას ნებისმიერი პირის გამოხატვის თავისუფლება, მიუხედავად იმისა, ეთანხმება თუ არა მის გამოხატვის თავისუფლებას და მიუხედავად იმისა, იმ განცხადებებს და თქვათ იმ თქვათ რაც შაშან ბატონი გიორგი გაბუნიას მონოლოგს მოყვა, ყველა შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებულია და ამაზეც საერთაშორისო ორგანიზაცია როგორც არის რეპორტერების საზღვარგარეთ ცალსახად საუბრობს, რომ ამ უზრუნველყოს დაცვა და საჯაროობა. სხვა შემთხვევაში შეუძლებელი ეს არის ერთადერთი ყველაზე ეფექტური საშუალება, რომ დავიცვათ როგორც ჟურნალისტი, მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ასევე სხვა მისი კოლეგები ან ნებისმიერი აქტივისტი, აქტიური მოქალაქე, სამოქალაქო ჟურნალისტი და ნებისმიერი პიროვნება, რომელიც საჯაროდ საუბრობს ისეთ თემებზე, რომელიც მაღალი ინტერესის შემცველია. ცხადია. ბატონო მამუკა, ჟურნალისტის შესაძლო ლიკვიდაციის განზრახვა რუსულ გეგმად უნდა შეფასდეს. ასეთი იყო თქვენი ორგანიზაციის და პარტნიორი ორგანიზაციების მოთხოვნა, ჩანაწერი რაც ვნახე. როგორ ფიქრობთ, რატომ გაურბის დღეს ხელისუფლება დაარქვას ესეთი ხმამაღალი სიტყვით, არის პირდაპირ ის, რასაც თქვენ ფიქრობთ. ამ ფაქტის პირდაპირ შეფასებას დღეს რატომ გაურბის საქართველოს ხელისუფლება, მაშინ, როდესაც ყველა გარდა ხელისუფლებისა ამბობს, რომ ეს არის სწორედ რუსული გეგმა და ეს არის პუტინის დაკვეთა და პუტინის ინტერესი. სამწუხაროდ ქართულ რეალობაში გვაქვს ისეთი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო ზუსტად ისე არ იქცევა, როგორც უნდა იქცეოდეს თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო, დაწყებული ყალბი ინფორმაციის გავრცელებიდან, ნაცვლად იმისა, რომ მთელი საზოგადოება, მთელი სახელმწიფო აპარატი, სამოქალაქო სექტორი, ჟურნალისტი ჩართული იყოს რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დისკუსია მიმდინარეობს ეგრეთ წოდებულ ყალბგვერდებთან დაკავშირებით, სადაც Facebook-ი ადასტურებს. ეს ერთ-ერთი მაგალითია, თქვათ, როგორ არ უნდა იქცეოდეს და როგორ იქცევა სახელმწიფო. რაც შეეხება, თქვათ, იგივე დღევანდელ რეაგირებას, როცა მათ ვიწრო პარტიული ინტერესებიდან სჭირდებათ, სამწუხაროდ ისეთ რიტორიკას არჩევენ, რომელიც ოპონენტს თავს ესხმის და არა მხოლოდ ოპონენტს, არამედ სამოქალაქო სექტორის ჟურნალისტის წარმომადგენელს, არც ელოდებიან გამოძიებას და იმავე დღესვე აკეთებენ პოლიტიკურ შეფასებებს, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვანაირად იქცევიან. კი ბატონო, აი სწორედ ამიტომ რას უკავშირდება მათი ეს შეფარული პოლიტიკა? საერთაშორისო ღამის 12 საათზე, პირველ საათზე Twitter-ი აიკლეს საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გაავრცელა და დღეს გამოძიებას ელოდება მაშინ, როდესაც შეიძლება თქოს სხვადასხვა мотивация იყოს, შეიძლება იყოს არ გაღიზიანება რუსეთისა, შეიძლება იყოს შიში რუსეთის მიზან ყველაფერი ერთად, მაგრამ ეს არის ზუსტად ის, რაც არ უნდა გააკეთოს სახელმწიფო, იმიტომ რომ თუ არსებობს ინფორმაცია და
იმ განცხადებით, რომელსაც ხედავთ, დიდი ალბათობით ზუსტად ეს იყო, ამიტომ ის კითხვები, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, ეს არამხოლოდ ერთი კონკრეტული შემთხვევა არის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ჟურნალისტის გამოხატვის თავისუფლება იყოს დაცული. რა თქმა უნდა, გიორგი გაბუნიას გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული, ეთანხმება თუ არა, თქვა ხელისუფლება ნებისმიერ. კიდევ აი ამ მიმართულებით კიდევ ერთი კითხვა მინდა. დაგისვათ. ეს არის გამოხატვა დემოკრატიული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შენ თუ საჯაროდ არ იქნები, შენ არ გექნება შიდა მხარდაჭერა, შენ არ გექნება საერთაშორისო მხარდაჭერა, შენ მარტო ხარ იმ აგრესიის და მის ამიტომაც არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ეხლა თანამშრომლობა პარტნიორ ქვეყნებთან. კი ბატონო, ბატონ მამუკა, ჟურნალისტების მკვლელობა კვალით პუტინთან ახალი არ არის, არც პოლიტიკოსების და ბიზნესმენების მკვლელობები ან საეჭვო გარემოებებში გაუჩინარება და ძალიან ბევრი მაგალითის ჩამოთვლა შეიძლება, მაგალითად მაყურებელს ვეტყვი, რომ აი რუსული კვალი შარშანძელი მხანხანგოშვილის მკვლელობაში ბერლინში ერთი წლით ადრე სკრიპალების მოწამვლა, უშიშროების ფედერალური სამსახურის აგენტის ლიტვინენკოს მოწამვლა, გამომძიებელი ჟურნალისტის იური შეკოჩიხინის, ჟურნალისტისა და ადამიანის უფლებათა აქტივისტის ანა პოლიტკოვსკაის, მოკლედ ბევრია, სამწუხარო ძალიან დიდია ეს ჩამონათვალი. ამ ფაქტების შემდეგ კიდევ არსებობს იმის განცდა, რომ გაბუნიას საქმე არ იყო ოკუპანტი ქვეყნის აგრესორი პრეზიდენტის დაკვეთა. აი რა ტოვებს დაუშვათ სახელმწიფო წრეებში ამის განცდას? ნუ პირველ რიგში თვითონ ხელისუფლება უნდა განაცხადოს საჯარო თქვა რას ტოვებს და რას არ ტოვებს, მაგრამ ვისაუბროთ იმ მოცულობით, რა მოცემულობაც გვაქვს და აქედან გამომდინარე ეს არის კიდევ უფრო დამატებითი საფრთხის შემცველი ყველასათვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ბატონი გიორგისათვის და ასევე ნებისმიერი აქტიური მოქალაქისათვის. ან ის რაც გვაქვს, ცალსახად მიანიშნებს, რომ ეს ასე უნდა იქცეოდე. ასეთი გადაწყვეტილება უნდა მიიღო. ჩვენ ცალსახად გვაქვს ღია დეკლარირებული უნდა ვიყოთ პროდასავლური, უნდა ვარჩიოთ გავახლოვდეთ ნატოს, ევროკავშირის ღირებულებითი საკითხია, ეს ქაღალდზე ცალკე უქმედებებში, მაგრამ თუ კონკრეტულად რაღაც თქვა იგივე სასამართლოს დამოუკიდებლობას არჩევნებს შეხედავთ მედია გარემოს, პირდაპირ ჩრდილოეთის გზით და სხვა მიმართულებით მივდივართ. ამიტომ ეს მაგალითად ერთ-ერთი ასევე უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომელიც არამხოლოდ გამოხატვის თავისუფლებას შეეხება, არამედ შეეხება შენს არჩევანსაც, სტრატეგიულ არჩევანსაც, როგორ იქცევი, როდესაც შენი ქვეყნის მოქალაქე, როდესაც შენი ქვეყანაში მუშაობენ ჟურნალისტი, რომლის სიცოცხლე და ჯანმრთელობა საფრთხის წინაშე დგას, რომლის შარშანდელ მონოლოგთან დაკავშირებით უპრეცედენტოდ პირდაპირ მნიშვნელობით აჟიოტაჟი ატეხეს მოსახლეობის დაშინება, რომ აი ომი დაიწყება იმ მონოლოგის გამო და ამ დროს ახლა გვიმტკიცებენ, რომ მოდით, ნუ შევართ, ახლა შეიძლება არც არავის დავადგინოთ ვინც უნდა ამ ადამიანის თუ ის მონოლოგი ომს იწყებდა, როგორ არ შეიძლება რომ არ არსებობდეს მაღალი საფრთხე, რომ მისი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ არის, როდესაც სუსის განცხადება, რომ ამ თემაზე საჯარო დისკუსია ან ისე თემები რაც ეს დამაზიანებელია გამოძიების ინტერესებისთვისო, კი ბატონო. ზუსტად ეგ არის დამაზიანებელი ეს მსგავსი განცხადებები. პირიქით ამას უნდა ვისაუბროთ, რომ უზრუნველყოთ ჟურნალისტის დაცვა და უზრუნველყოთ ზოგადად დემოკრატიული პლურალისტური გარემოს არსებობა. სხვა არჩევანი, სხვა გზა არ არსებობს. აი რას მოელით ახლა აი ბოლოს ეს გითხარით, ხელისუფლებისგან რას მოელით ახლა თქვენ? ნუ რასაც მოველით განცხადებაში იყო მითითებული, რაზეც საუბრობთ ჩვენ და ჩვენი პარტნიორ ორგანიზაციის წარმომადგენლები, რაზეც საუბრობს მაგალითად რეპორტერები საზღვრის გარეშე პირდაპირ ტექსტით, რომ საჯაროობა, ან გამოძიება დროულად სწრაფად უნდა განხორციელდეს. კი ბატონო. გამოძიების შედეგები დროულად საჯაროდ უნდა იყოს გაცხადებული. ის კითხვები, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, პასუხგაუცემელი არ უნდა დარჩეს. არ უნდა დარჩეს ჩვენ შეგრძნება, რომ გვარ საფრთხის ქვეშ და რა თქმა უნდა იყოს უზრუნველყოფილი ნებისმიერი ადამიანის. ამ შემთხვევაში მენდან ბატონ გიორგის შეეხება ეს მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა უნდა იყოს დაცული.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე დაგემშვიდობებით, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ არ ყავს დღეს ხელისუფლების წარმომადგენელი, მიუხედავად შეთავაზებისა. მადლობა, რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. დაგემშვიდობებით, მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენს შეკითხვებს უპასუხა მამუკა ანდღულაძემ, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამის მენეჯერია ის. და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო სოლიდარობა ჩემი კოლეგის ჟურნალისტის გიორგი გაბუნიას მისამართით. ასეთი იყო გადაცემა სათქმელი დღეს. მე ჟურნალისტი ირინა ყურუა ვარ. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.